გამარჯობა. ჩვენ გვაქვდებით ერთმანეთს. მინდა მოგესალმოთ და დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩემი არქის მუდმივ და ერთგულ მაყურებლებს. ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც სუპერ მადლობის, სუპერ სენქსის გამოყენებით ჩემს არქს ფინანსურად დაეხმარა. დიდი მადლობა მათ. მე გადავათვალიერე ჩემი არქის ანალიტიკა და აღმოჩნდა რომ Super Sanks-ზე აღარ არის საუბარი, ჩვეულებრივი მადლობის სათქმელადაც კი ვერ იცლის ხალხი უბრალოდ რომ დააჭიროს აი ამ ღილაკს თითი. დაახლოებით 2.8% არის იმ ადამიანების რიცხვი, იმ მაყურებლების რიცხვი, რომლებიც იწონებენ აი ამ ღილაკზე თითის დაჭერით ჩემს ვიდეოებს. ეს ძალიან ცოტაა. მე არა იმიტომ რომ გამადლით, უბრალოდ მართლა ძალიან დიდ შრომას ვუდებ თითოეულ ვიდეოში, რომ ვიდეო იყოს ხარისხიანი, იყოს საინტერესო და თქვენთვის სასარგებლო. აი დღეს მე ძალიან საინტერესო თემის ციკლის დაწყებას ვაპირებ და გადავწყვიტე რომ ესეთ ჩელენჯი გამეკეთები, ანუ გამოწვევასავი. თუ მე მოვაგროვებ, თქვათ, აი ამ 2.5%-ზე მეტ ლაიკებს, თქვათ 10% მაინც თუ იქნება, ან 15, მხოლოდ ამის შემდეგ გავაგრძელებ ამ ციკლს. დღევანდელი თემა: მენჰირი, კრომლეხი, დოლმენი, ტუმულუსი, კისტა, გოხნარის ლოდოვანი და სტონჰენჯი, შაორის და დიდიაბულის ციხეები და საფრანგეთის სამხრეთში კარნაკის აღუდებული ლოდები, მამიდას ქვა მანგლისიდან და იაპონიის ურანობოტი, დასავლეთ საქართველოს დოლმენები და მესხეთ-ჯავახეთის და ერუშეთის ზეგანის მენჰირები და კრომლეხები. რა აქვთ საერთო ბრიტანეთის კუნძულებიდან შრი-ლანკამდე, ნორვეგიიდან საქართველოს გავლით ისრაელამდე, მთებში ჩამალულ ან ღიაველებზე ერთი შეხედვით უაზროდ აგებულ კოლოსალური ზომის ქვებისგან ნაშენებ ნაგებობებს. ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვისაც მრავალტონიანი ქვები ათეულობით კილომეტრის მანძილზე გადაჰქონდათ, წინასწარ ამუშავებდნენ, რა თქმა უნდა, ფორმას აძლევდნენ, გადაჰქონდათ, რათა ერთ კონკრეტულ ადგილამდე მიეტანათ და შემდეგ რაღაც უცნაური თითქოს ყოველგვარი დანიშნულების გარეშე ერთმანეთზე შემოედგათ და რაღაც კონსტრუქცია აეგოთ. რა იძულებდათ მათ 12, 10, 9, 8, 6 ათასი წლის წინ უამრავი ძალა და რესურსი დაეხარჯათ ერთი შეხედვით სრულიად უფუნქციო ნაგებობების აშენებისთვის. სწორედ ამის შესახებ და იმ ადამიანების შესახებ მოგითხრობთ მე ციკლში, რომელსაც პირობითად დავარქვი მეგალითები, მისტიკა და რეალობა. სიტყვა მეგალითი თვითონ ბერძნული სიტყვაა და მეგალოს ნიშნავს დიდს, ხოლო ლითო მოგიხსენებათ ეს არის ქვა. სწორედ დიდი ქვებით ნაშენებ კონსტრუქციებს ეწოდებათ მეგალითები და ეს მეგალითები მთელი ევრაზიის კონტინენტზე არის მიმოფანტული სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა ფორმის, მაგრამ მაინც ერთი საერთო ნიშნით გაერთიანებული. მე მეგალითებს პირველად შევეჯახე ჩემ ცხოვრებაში, სხვა დროსაც მინახავს, მაგრამ ესე მიზანმიმართულად ეს გახდა 2014 წელი, როდესაც ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის დაფინანსებით ჩვენ მოვაწვე ექსპედიცია ერუშეთის ზეგანზე. ერუშეთი ეს გახლავთ ძალიან დიდი ისტორიული პროვინცია, რომლის ნაწილიც დღეს არის თურქეთის ტერიტორიაზე, ნაწილი არის საქართველოს ტერიტორიაზე და ისoret საქართველოს ტერიტორიაზე, რაც ესეთი ცნობილი და უცნობი მეგალითური ძეგლები იყო, ჩვენ ყველა მოვინახულთ. ამ ექსპედიციის ვიდეო მასალები მე მაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ამდენი ხანია თავი ვერ მოვაბი და ახლა სწორედ მომეცემა მე რაღაც სტიმული, თუ ისე ვიმეორებ ავკრიფავ საკმაოდ რაოდენობის მოწონებებს ამ ვიდეოზე, რომ ეს ფილმი დავამონტაჟო და შემოგთავაზოთ და გაგაცნოთ ის უნიკალური მეგალითური ძეგლები, რომლებიც ერუშეთის ზეგანზეა. ახლა კი ჩვენი ძირითადი თემა. ძალიან შორეული წარსულიდან ვიწყებ. ბოლოდროინდელი არქეოლოგიური მონაცემებით პირველი ჰომო საპიენსი, ანუ ადამიანი მოაზროვნე, გაჩნდა 370 000 წლის წინ აფრიკაში. სწორედ აქ არის აღმოჩენილი
თანამედროვე ადამიანის ნაშთები. დაახლოებით 100.000 წლის წინ ადამიანები ცხოვრობდნენ საჰელის სარტყელში, ეს გახლავთ ცენტრალური აფრიკის მიწები, რომლებიც სარტყელის ფორმა აქვთ მათ და გადაჭიმულია ინდოეთის ოკეანიდან ატლანტის ოკეანემდე. Magram ადამიანთა რაღაც გარკვეულ ჯგუფს შეიძლება ითქვას რაღაც მოუსვენრობის ბზიკი კბენს ერთ ადგილას და ისინი იწყებენ ჩრდილოეთისკენ გადაადგილებას. მათი გარკვეული ნაწილი რჩება ეგრეთ წოდებული ლევანტის, დღევანდელი ლევანტის ქვეყნებში, ეს გახლავთ ისრაელი, სირია, ერაყი, თურქეთის ნაწილი, იორდანია და ეგვიპტე. ნაწილი კი აგრძელებს ფათებით სავსე მოგზაურობას. Ნაწილი დასავლეთ ევროპისკენ, თანამედროვე დასავლეთ ევროპისკენ, ნაწილი ჩრდილოეთისკენ და საქართველოსკენაც და ერთი მესამე ნაწილი აზიის, დღევანდელი აზიის ქვეყნებისკენ. ადამიანის აი ეს მოგზაურობა, ეს ხიფათით სავსე მოგზაურობა საკმაოდ ცუდ დროს ემთხვევა. Საქმე იმაშია, რომ 200.000 წლის წინ იწყება ძალიან ძლავრი გამყინვარების პერიოდი დედამიწაზე. ჩრდილოეთ ამერიკის და ევროპის და აზიის ძალიან დიდი ნაწილი წარმოიდგინეთ 3 კილომეტრის სიმაღლის სისქის ყინულის ფენით არის დაფარული. ეს მყინვარი მოდის სამხრეთისკენ, ანადგურებს თავის გზაზე ყველაფერს. გამყინვარების პერიოდში ძალიან დიდი რაოდენობა წყლის აკუმულირებული არის აი მყინულებში, ამიტომ ოკეანის დონე დაბალია. ამიტომ დღეს ის, რასაც ჩვენ ზღვას უწოდებთ, აი ამ ზღვის ძალიან დიდი ნაწილი და მათ შორის შავი ზღვისაც, ხმელეთს წარმოადგენს. მაგრამ იწყებს გადნობას ყინულები, ზღვა იწევს ზემოთ, ფარავს აი ზოგჯერ დასახლებულ ტერიტორიებს წყლით, ეს რა თქმა უნდა არ ხდება ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ ყინულები სწრაფად არ დნება. შემდეგ აცივება იწყება თავიდან, წყალი კლებულობს. Ანუ ფაქტიურად ხდება ესეთი ტალღისებური აწევ-დაწევა წყლის. თანამედროვე ადამიანის აი ეს წინაპრები არიან ტანმაღალი, საკმაოდ მუქკანიანი აფრიკელები არიან, საკმაოდ აქტიურები, აგრესიულები. ამ ხალხს ევროპაში, ევროპის ტერიტორიაზე ხვდება თავისი მაგვარი ადამიანები, რომლებიც არიან გაცილებით ჩაფსკნილები. Მათ აქვთ ღია ფერის კანი, მათ უმრავლესობას აქვს წითური თმა, ოდნავ დაქანებული შუბლი და შუბლს ზემოთ ესეთი გადმოწეული ლილვაკებს ეძახიან მათ, სწორი ცხვირი და საკმაოდ მძლავრი აგებულების არიან. მართალია ისინი ცოტა ტანმორჩილები არიან თანამედროვე ადამიანებთან, ანუ იმ ადამიანებთან შედარებით, რომლებიც მათთან მივიდნენ, მაგრამ ძალიან ჯანიანები ისინი უკვე 1000 წლეულების განმავლობაში, იმიტომ რომ ვარაუდობენ, რომ 500.000 წლის წინ გაიყო ამ ორი ადამიანების ორი ჯგუფის შტო, რომლებთან პირველი ნაშთები ნაპოვნი არის გერმანიაში მდინარე ნეანდერის ნაპირებთან და სწორედ აქედან მომდინარეობს მათი სახელი, ნეანდერის ადამიანები, ანუ ნეანდერტალელები. მონდა ჩვენც მოკლედ რომ დაუძახოთ, ნეანდერტალელებად მოიხსენიოთ ისინი. ნეანდერტალელი საკმაოდ გამობრძმედილია უკვე აი სიცივესთან ბრძოლაში. მას იგი ნადირობს საკმაოდ დიდი ზომის ცხოველებზე, როგორიც არის გიგანტური მამონტები, ბეწვიანი მარტორქები, ბიზონები, ველური ცხენები, ანტილოპები და ასე შემდეგ. საკმაოდ კარგად გრძნობს იგი თავს ევრაზიის კონტინენტზე, მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან ცივა, მაგრამ ამ სიცივეს იგი უმკლავდება, იმით რომ იმ ცხოველების ტყავებისგან, რომლებსაც ის კლავს, იგი იმზადებს ტანსაცმელს. მას აქვს ცეცხლის მოპოვების, გამოყენების და შენახვის უნარი და ცხოვრობს მღვიმეებში, როგორც წესი. სხვათაშორის საქართველოს იმდროინდელი ტერიტორია ერთგვარ ოაზის წარმოადგენს. რაში გამოიხატება მისი ოაზისობა? ის, რომ კავკასიონის მთავარი ქედი, ეს მაღალი მწვერვალები და მაღალი ქედი, იცავს ჩრდილოეთისგან წამოსული ცივი ჰაერის მასებისგან აი სამხრეთ კავკასიას. აქ არის გაუვალი ტყეები, რომლებიც სავსეა ნადირით, აქ არის მდინარეები, რომლებიც სავსეა თევზით. აქვე არის თბილი ზღვის, შედარებით თბილი ზღვის სანაპირო, სადაც შეიძლება ასევე საკვების მოპოვება და მღვიმეები.
იმერეთის სამეგრელოს ტერიტორია, აფხაზეთის ტერიტორია, ეს არის კირქოვანი მასივები, მას ახასიათებს კარსტი და კარსტის შესახებ მე აი ამ ვიდეოში მაქვს მოთხრობილი და გირჩევთ ნახოთ და არის ძალიან ბევრი მშრალი მღვიმე, რომლებიც პირით იყურებიან სამხრეთისკენ. Ანუ ზაფხულობით და მაშინ როცა მზეა მოდის, მღვიმეები თბება ბუნებრივად. Nu ეზეთ შანს ნეანდერტალელი არ გამოტოვებდა, რა თქმა უნდა, და იგი სახლდება ასეთ მღვიმეებში. Ამიტომ არის, რომ დღეს ფაქტიურად არ არის იმერეთში, სამაჩაბლოში მშრალი მღვიმე, რომელიც ოდესღაც არ ყოფილიყო დასახლებული ნეანდერტალელებით. Მოდის თანამედროვე ადამიანი დიდი ენთუზიაზმით ითვისებს ახალ-ახალ ტერიტორიებს, მას აქ ხდება გაუვალი ტყეები, სავსე ნადირით, და საკვებით და ხდება ასევე ამ თავის ნათესავს. Იგი არის ფიზიკურად საკმაოდ ძლიერი, მათი ტვინის მოცულობა საკმაოდ დიდია და არაფრით ჩამოუვარდება ადამიანებისას, მაგრამ ერთია დიდი თავის ქონა და დიდი ტვინის და მეორე ამ ტვინის გამოყენების მარგი ქმედების კოეფიციენტი. აფრიკიდან შემოხეტიალებული ჩვენი წინაპრები ძალიან ჭკვიანები არიან. Მათ აქვთ განვითარებული დანაწევრებული მეტყველება, ანუ ისინი ცალკეულ ბგერებს გამოთქვამენ და ამ ბგერებისგან ქმნიან სიტყვებს, რომლითაც ისინი კომუნიცირებენ, ანუ ურთიერთობენ ერთმანეთთან, არიან ძალიან სოციალურები ისინი. Და რაც მთავარია, აქვთ ძალიან ნატიფი მომაკვდინებელი იარაღები, რომლითაც ისინი არამხოლოდ ნადირზე, არამედ ნეანდერტალელებზეც იწყებენ ნადირობას, იმიტომ რომ ჰომო საპიენსი არის ძალიან აგრესიული. Და დასანახად ვერ იტანს მის ბანჯგვლიან და ჯმუხ კონკურენტ მეზობელს. Ამიტომ იწყებს ნეანდერტალელების ესეთ მიზანმიმართულ გენოციდს, თანამედროვე სიტყვა რო ვიხმაროთ, ანუ მათ განადგურებას. Და სადღაც აი 40,000 წლის წინ ეს ომი ნეანდერტალელების პირწმინდა წაგებით მთავრდება. ნეანდერტალელები ისტორიის სცენას ტოვებენ და მას თანამედროვე ადამიანს უთმობენ. აღმოჩნდა ბოლო გამოკვლევებით, რომ ჩვენ გენების ერთობლიობაში 2-5%-ამდე ნეანდერტალელების გენებია. საიდან მოხვდნენ ისინი ჩვენს გენომში? მხოლოდ ერთი გზით. Რომ როდესაც ისინი ერთმანეთთან ომისგან ისვენებდნენ, როგორც ჩანს, ასევე საკმაოდ ენთუზიაზმით იყოფდნენ ერთმანეთთან სარეცელს და ახლა იქ ადამიანს მოსწონდა ტანდაბალი და ცოტა ჯმუხი ნეანდერტალელი გოგო თუ პირიქით ნეანდერტალელებს მოსწონდათ ტანმაღალი და საკმაოდ ლამაზი აღნაგობის ადამიანების გოგოები, ამას მომავალი კვლევები აჩვენებს. ერთი ფაქტია, რომ აფრიკელების გენომში ნეანდერტალელების გენი არ არის ნაპოვნი, იმიტომ რომ ნეანდერტალელები მხოლოდ და მხოლოდ აზიაში და ევროპაში ბინადრობდნენ და მხოლოდ აქ შეეძლოთ მათ თანამედროვე ადამიანთან კონტაქტი. ეს ძალიან საინტერესო და დიდი თემაა და ამაზე ოდესმე თუ თქვენი სურვილი იქნება, რა თქმა უნდა, უფრო დაწვრილებით ვისაუბრებ. დაახლოებით ერთი კვირის წინ ჩემი მეგობარი დამიკავშირდა, ეს გახლავთ პროფესორი, ძალიან ცნობილი არქეოლოგი ნიკა თუშაბრამიშვილი, რომელმაც მე მომაწოდა სტატია, სადაც საქართველოში ნეანდერტალელებისა და თანამედროვე ადამიანების თანაცხოვრების, ან ერთად ცხოვრების ფაქტები არის დადგენილი. გპირდებით, რომ გავაკეთებ ინტერვიუს ამ ძალიან საინტერესო ადამიანთან. მოკლედ, 40,000 წლის წინ, მას შემდეგ რაც ნეანდერტალელები მოსპო, ჰომო საპიენს რჩება დედამიწის ბურთიც და გასაჯეჯილებელი მოედანიც. Და შესაშური აქტივობით იწყებს ამ მოედნის ათვისებას და პარალელურად დღევანდელ დღეებამდე, დღევანდელი დღეების ჩათვლით აქტიურ განადგურებას იმ ბურთის, რომელიც მას აძლევს ყველაფერს. უკვე 50,000 წლისდან, სადღაც 40,000 წლამდე, ადამიანის ფსიქიკაში საინტერესო ძვრები იწყება. Კერძოდ ის, რომ თქვათ, ადამიანი ყოველთვის ორიენტირებული იყო სამ რამეზე. ეს იყო თავდაცვა, ეს იყო საკვების მოპოვება და ეს იყო სექსი, ანუ შთაომავლობის გაგრძელება.
ის სამი რამ, რაც ფაქტიურად ყველა ცხოველს ახასიათებს. Მაგრამ მას შემდეგ, რაც ადამიანის ტვინი უკვე საკმაოდ განვითარებულია, მას აქვს მეტნაკლებად კომფორტული პირობები, მას შეუძლია დასვენება, აი ამ დასვენების დროს, როგორც ვარაუდობენ, მას ეღვიძება ესეთი აბსტრაქტული აზროვნებაც, ანუ ის იწყებს ფიქს რაღაც რაღაცეებზე. ეს გამოიხატა პირველ რიგში ხელოვნებაში. Მე არ ვამბობ ბჭყალებში ამ სიტყვას, იმიტომ რომ ეს კლასიკური ხელოვნება, ის რასაც ადამიანი იწყებს 40-35,000 წლის წინ. ეს არ არის უკვე პრიმიტიული რაღაც ხაზები, პრიმიტიული რგოლები, ეს არის უკვე მხატვრობა, რომელსაც იგი ძირითადად ასრულებს მღვიმეების კედლებზე. იყენებს ფერებს, იყენებს შუქჩრდილებს და თქვენ წარმოიდგინეთ ანიმაციასაც კი, იმიტომ რომ ზოგიერთ ბიზონს მაგალითად მორბენალი არის იგი დახატული, რამოდენიმე ფეხი აქვს მიხატული, ანუ მოძრაობაში თითქოს, ანუ თითქოს პირველი მულტიპლიკაციური სიუჟეტი იქმნება მღვიმეში. პარალელურად ადამიანი ევრაზიის კონტინენტზე პოულობს ახალ მასალას ხელოვნებისათვის, ეს არის სხვადასხვა ძვლები, დიდი ზომის ცხოველების ეშვები, მაგალითად მამონტის ეშვები, რქები, ფერადი ფრთები, სხვადასხვა სახეობის ფრინველები, უცნაური ფორმის ნიჟარები და სხვადასხვა ფერის შესაქმნელად მინერალები. პირველად იგი იყენებს წითელ ფერს, ეს გახლავთ რკინის ჟანგის შემცველი პიგმენტ ოხრას ეძახიან მას, და აი ოხრას იგი იყენებს თავიდან ძალიან ინტენსიურად. უკვე შემდეგ შემოაქვს მას ფერები. მაშას 11,000, 10,000 წელი ჩვენს ერამდე. ყველაზე მძლავრი გამყინვარების პერიოდი ფინიშის წორზე გადის. კლიმატი თანდათან კომფორტული ხდება, წელიწადის 4 დროს სულ უფრო გამოკვეთილია და კლიმატის ეს სასიკეთო ცვლილება კიდევ ერთ რევოლუციას ახდენს ადამიანის აზროვნებაში. მოკლედ გადავახვიოთ ფირი 1000-ლეულებით უკან და ჩვენს მეზობლად დღევანდელი აღმოსავლეთ თურქეთის, სირიისა და ერაყის მადლიან მიწას დავხედოთ ზემოდან. ორი მდინარე, ტიგროსი და ევფრატი. მათ შორის მოქცეული მიწა, რომელიც გაზაფხულის წყალდიდობებისას ნაყოფიერი შლამით იფარება. იგი უამრავი სახეობის მცენარეს აძლევს ზრდის და განვითარების საშუალებას. მათ შორისაა ისეთებიც, რომლებსაც ჩვენი წინაპარი გემრიელად მიირთმევს. 1964 წელი. ამერიკული ექსპედიცია იწყებს გათხრებს თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით, ეგრეთ წოდებული შავი ჭირის მთის მიდამოებში, ასე ითარგმნება ნავალი ჩორი, თურქული დასახელება, ამბორცვის სახელი. წლების განმავლობაში აქ საკმაოდ ცეთი მასიური ქვებისგან აშენებული შენობის ნაშთები ჩნდება, რომელსაც ექსპედიციის წევრები თავდაპირველად აღიქვამენ როგორც ძველ რომაულ ან ძველ ბერძნულს, იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს ტერიტორია, შავიზღვისპირეთის და ხმელთაშუაზღვისპირეთის ტერიტორია, სწორედ ბერძნებს და რომაელებს ჰქონდათ ათვისებული. მაგრამ სადღაც 25 წლის მერე, ამ გათხრების დაწყებიდან 25 წლის მერე, ისინი პოულობენ რამოდენიმე არტეფაქტს, რომელიც თითქმის არ ჯდება საერთო სურათში. და სწორედ 87 წელს იცვლება მთლიანად ძეგლის დათარიღება. ანუ თუ იგი იყო ადრე სადღაც 5-6 საუკუნე ჩვენ წელთაღრიცხვამდე, უცებ ვარდება საოცარ სიძველეში, 7000 წელი. ნავალი ქორის მინიმალური ასაკი შემდეგ უფრო იხვეწება და დგინდება და ეს გახლავთ 8500 წელი. სამწუხაროდ 1990 წელს შავი ჭირის მთას ათათურქის სახელობის კაშხალში დაგროვებული წყალი ფარავს. Სწორედ იმ დროს, როდესაც კაცობრიობის და მსოფლიო ისტორიის ძალიან საინტერესო ფურცელი წყლით იფარება, გერმანელი არქეოლოგი კლაუს შმიტი თურქეთის ქალაქ შანლიურფას მხარეთმცოდნეობის მუზეუმში დაცულ არტეფაქტებს სწავლობს. მაშასე 1994 წელი კაცობრიობის ისტორიის შესწავლაში ახალ ფურცელს შლის. შმიტი, რომელიც, როგორც მოგახსენეთ,
სწავლობდა მუზეუმის არტეფაქტებს, სრულიად შემთხვევით მუზეუმის ეზოში გადააწყდა ორ სტელას ქვის ბოძს, რომელზეც საოცარი რეალისტური გამოსახულებები იყო, ერთი გახლდათ რაღაც ქვეწარმავლის და მეორე მამაკაცის. Schmidt-ის საბედნიეროთ და ჩვენ და საბედნიეროთ და არქეოლოგების და ისტორიკოსების ადგილი, საიდანაც ეს სტელები იყო მოტანილი, იცოდნენ მუზეუმის თანამშრომლებმა და Schmidt-ის ასრაფო ჩაჯდა ტაქსში და გაეშურა ამ ადგილისკენ. Ანუ სანამ Schmidt-ი ტაქსში ჩაჯდებოდა 30 წლით ადრე, ამ მიდამოებში გლეხი იუსუფი თავის შვილთან ერთად ეკალბარდებისგან წმენდა თავისი მოსავლის დასათეს ადგილს და სრულიად შემთხვევით გადააწყდა ამ ორ სტელას. ამოიღო ისინი მიწიდან, გაწმინდა და მის თვალწინ წარსდგა ძალიან საინტერესო ერთ სტელაზე გამოსახული, როგორც ვთქვი, ქვეწარმავლის ფიგურა და მეორეზე ერეგირებული ფალოსით მამაკაცი. Ეს მიიტანა სახლში, მეზობლებს დაუძახა, მეზობლებს ადგილობრივი იმამი მოჰყვათ და რო ნახეს ეს რაღაც მოგეხსენებათ მუსულმანურ სამყაროში არ ცხოველების და ადამიანების გამოსახვის უფლება არ აქვთ და მით უმეტეს ასეთ მკრახელურ პოზაში. Და ნუ სასწრაფოდ დღეს გაანადგურე ეს სტელები, ნუ გვაყენებ შეურაცხყოფას შენს ოჯახსაც და ჩვენს. Ну арцебнели აღმოჩნდა იუსუფი, დადოეს თავისი მონაპოვრები ურემზე, დააბა თოკებით და მიიტანა ქალაქის მუზეუმში. მუზეუმის თანამშრომლებმა დახედეს და უთხრეს, რომ არანაირ ღირებულებას ეს შენი სტელები არ წარმოადგენს და შეიძლება უკან წაიღო, ეხა მეც საქმე არ ქონდა, უკან წაიღებ და ადგა და იქვე ეზოში დაყარა ეს ორივე, დააგდო უპროსორად ეს სტელა და წამოვიდა. სწორედ ესე დაგდებული სტელა აღმოჩნდა საწინდარი სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გენიალური და უცნაური და იდუმალებით მოცული არქეოლოგიური აღმოჩენისა. Schmidt-ი თავისი ტაქსით მიადგა ძალიან უცნაურ მთას, რომელსაც ღიპიან მთას უწოდებდა ადგილობრივი მოსახლეობა და რომელიც საბოლოოდ აღმოჩნდა ხელოვნურად შექმნილი ტუმულუსი, ანუ მეგალითური ძეგლი, რომელიც დაფარული არის მიწით. დაიწყეს გათხრები და თავიდანვე გადააწყდნენ ძალიან საინტერესო ლათინური ტეს მაგვარ გიგანტურ სტელებს, რომელთა სიმაღლე 3-დან 4 მეტრამდე იყო. არქეოლოგები მიხვდნენ, რა თქმა უნდა, დაუძახეს თავიანთ თურქ კოლეგებს და დაადგინეს, რომ ეს საკმაოდ საინტერესო და როგორც ჩანს ძალიან ძველი ძეგლია. ამით დაინტერესდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არქეოლოგებთან ერთად თურქეთის მთავრობა, მათ 1995 წელს გამოყვეს ძალიან დიდი თანხა იმისთვის, რომ გამოესყიდათ მთლიანად ის კერძო მიწები, რომლებიც ამ თაზე იყო შეფენილი და არქეოლოგიაში ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული გათხრები დაიწყო. პირველივე წელს გამოჩნდა, რომ მთელი ბორცვი მეგალითური კულტურის გიგანტურ ძეგლს წარმოადგენს. სპეციალისტების კვლევებმა თავდაპირველად აჩვენა 10,000 წელი ჩვენ წელთაღრიცხვამდე. Ანუ გამოდის, რომ ისინი ეგვიპტურ პირამიდებზე და ცნობილ სტოუნჰენჯზე დაახლოებით 7000 წლით ბებრები არიან. Ანუ გამყინვარების პერიოდი ჯერ კიდევ კუც იქნევს, უცნობი გენიოსები კი უკვე ქმნიან საოცრებას. ძეგლი გადაშლილი არის დაახლოებით, რაც გამოკვლეულია, 100,000 კვადრატულ მეტრზე და 20 წრე არის აღმოჩენილი, რომელიც დიდი ზომის ქვებისგან არის შეკრული. ქვები დაფარული არის უპრეცედენტოდ რთული და ნატიფი ორნამენტებით. როგორც წესი, ეს ორნამენტები არის ადამიანების და ცხოველების გამოსახულება. წარმოუდგენელია, რომ ასეთი ძეგლი, ვთქვათ, შეექმნათ მომთაბარე ადამიანების ჯგუფებს, პირველყოფილ მიწათმოქმედებს, ანუ ადამიანებს, რომლებიც დაბმულები არიან ადგილზე. ამათ შეეძლოთ შეექმნათ. თან პარალელურად, როგორც ჩანს, ამ ადამიანებს კარგად განვითარებული მითოლოგიაც აქვთ, იმიტომ რომ სიუჟეტები, რომლებიც გამოსახულია ამ ქვის სვეტებზე, საკმაოდ რთულია. და მათ პირველყოფილ მიქელანჯელოებსაც უწოდებენ, იმდენად ნატიფად არის ისინი შესრულებული.
ცხოველების გამოსახულებებით ისინი საკმაოდ ახლოს დგანან პირველ ყოფილ ქვის ხანის ადამიანებთან, მაგრამ ის კულტურა იქმნებოდა ერთეულების სახით და მღვიმეებში. აქ კი უზარმაზარი შენობები აგებული. აქ უპრეანია გავიხსენოთ ეგრეთ წოდებული მღვიმის ვენერები. Veneras uzachian, arheologii mase de arcues, se sarit și șuele calis gamus a huleba, romusat hipertrofire buliacus. Kerdi, da, s-a scris organoebi. Dar o gorsician sini, ihunen, nacopiere bis, htaebebi. Rarist gemde, da, dreistui snobil. Rama Izula, idumali, armoșo bis montabare, tu, șemgroebul, adamien, tajgupi, რომ ამ ადგილას გაჩერებულიყო და დაეწყო მიწათმოქმედება, მოეშინაურებია გარეული ცხოველები და აეგო ეს კოლოსალური ძეგლი. ძეგლი, როგორც აღმოჩნდა, გადახურული არ იყო. მასში არ აღმოჩნდა ღუმელები. Ანუ ეს განასხვავებს მასზე 2000 წლით ახალგაზრდა ნავალი ჩორისგან, სადაც სახლები იყო, ანუ საცხოვრისები იყო აგებული. Აქ აშკარად საკულტო ნაგებობასთან გვაქვს საქმე, ისეთთან როგორიც არის მაგალითად საბერძნეთში დელფოსის ტაძარი, ან კუსკოს კომპლექსი პერუში, ანუ ღიპიანი მთის, ანუ თურქულად გიუბეკლი თეფეს ეს ძეგლი არის საკულტო დანიშნულების. ძეგლის ტერიტორიაზე ნაპოვნი არის დიდი რაოდენობით გარეული ცხოველების ძვლები, მათში ჭარბობს ხორის, გარეული ღორის, გარეული თხის, ნიამორის, ანტილოპის ძვლები და როგორც ვარაუდობენ, ჯერ კიდევ ადამიანებმა, აქ მაცხოვრებელმა ადამიანებმა არიციან ცხოველების მოშინაურება. და როგორც ჩანს, ამ ცხოველებს წირავენ ისინი აი ამ ბნელ ძალებს თუ ნათელ ძალებს მსხვერპლად. Sau ce zacui are să aghmocenili, didi raudenobit, schoada schoada, dres cu culturul în scenare, bistesli, romelic, romusat, sadamiani, bisacui bati renepne. Skibekli tepe smidamo, bis armod, gin zadgil, sadat cu ishani, sadamiani, schorebași, da istoria și ahali purceli, icereba. Anu, akicereba, schovele bisda, scenare bis, ca cultureba, da moșeneba. Gubekli tepes მიდამოებში მაცხოვრებელი ადამიანები უკვე იწყებენ ექსპერიმენტის ჩატარებას, რომლის მიზანიც არის უფრო მაღალპროდუქტიული მცენარეთა და ცხოველთა ჯიშების მიღება. სხვადასხვა აქვე ტაურუსის მთების ჩრდილქვეშ 9 წლის წინ გარდაიცვალა გიუბეკლი თეფეს პირველი მკვლევარი, გერმანელი არქეოლოგი კლაუს შმიტი, რომელმაც შეიძლება ითქვას კაცობრიობის ისტორია შეცვალა. Იგი სიცოცხლის ბოლომდე გამოსცემდა ძალიან საინტერესო სტატიებს და ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ გიუბეკლი თეფე და მისი უნიკალური აღმოჩენები ყველასთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო და პირველ რიგში თურქეთის სახელმწიფოსთვის ყოფილიყო სასარგებლო. სახელმწიფო სხვადასხვა ძალიან ეხმარება დღემდე არქეოლოგებს, იგი უზარმაზარი თანხებით აფინანსებს ექსპედიციებს და ყველანაირ პირობებს უქმნის მათ ახალი აღმოჩენების გასაკეთებლად და შედეგიც სახეზეა. ყოველწლიურად სულ უფრო და უფრო ანცვიფრებს სამყაროს ღიპიანი მთა. Და მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით მხოლოდ მთის 5-6%-ია გათხრილი, გიუბეკლი თეფეს აღმოჩენები ყოველდღიურად აძველებს კაცობრიობის ისტორიას და ახალ თავებს ამატებს მას. Megalithების იდუმალი წიგნის ფურცლებს ჩვენ მომავალ გადაცემებში გადავშლით და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ამ ვიდეოს ექნება საკმარისი მოწონებები, ამიტომ არ დაგავიწყდეთ ღილაკზეთით ის დაჭერა, კომენტარის დაწერა და ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ არხი მათ, ვისაც ჯერ კიდევ გამოწერილი არ გაქვთ, იმიტომ რომ ჩემი ანალიტიკით და YouTube-ის ანალიტიკით 85% ჯერ კიდევ ისე უყურებს ვიდეოს, რომ მას არ აქვს ჩემი არქი გამოწერილი. მე კი მშვიდობიან კვირას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე.